დიდი მადლობა. მე ვარ ჯანა ჯავახიშვილი, ფსიქოლოგი, პროფესორი ლეონის და ეს არის ქალბატონ ნინო მახაშვილი, ფსიქიატრი და პროფესორი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის. ქალბატონ ნინო ხელმძღვანელობს ფსიქიკური ჯანმრთელობის რესურს ცენტრს და ფსიქიკური ჯანმრთელობის სამაგისტრო პროგრამას. მე ხელმძღვანელობ ადიქციის კვლევების ინსტიტუტს და ადიქციის კვლევების სამაგისტრო პროგრამას და ქალბატონმა ნინომ და მე 2019 წელს ჩვენს 4 კურს დამთავრებულთან ერთად გავხსენით სტუდენტთა ფსიქოლოგიური კონსულტირების სერვისი, რომელიც ნინო სიხარულიძემ ახსენა დასაწყისში. სანამ გადავიდოდეთ ალბათ ჩვენს თემაზე, მიხარია, რომ მარი ბურდულის მიმართ მიზნულ ღონისძიებაზე ჩვენ რაღაცა ცირედი, მაგრამ წვლილი შემოგვაქვს და მინდა გავხსენო მარი, ჩვენი საყვარელი კოლეგა, ძალიან საპატივცემულო და ასე ვთქვათ, რომ სულ კონდეს მისი ხსოვნა და მისი სახელით კარგი საქმეები გაკეთდეთ ეს. ნინო, გადმოგცემ შენ. იქნებ გავაშიაროთ ეკრანი და გავაშიაროთ. კოლეგებო, მოგესალმებით. სანამ ამ ვორქშოპს დავიწყებდე, მინდა რომ შეკითხვა მოგცეთ და იმედია რომ ამ ვორქშოპის ბოლოს ერთად ვიაზროვნებთ ამ შეკითხვაზე. როდესაც გავეცნობით პანდემიის რეალობას, აღონ ფსიქიკური ჯანმრთელობის ჭრილიდან, ხო, რადგან მეც და ჯანაც ფსიქიკური ჯანმრთელობის სფეროს წარმომადგენლები ვართ. მინდა რომ დაფიქრდეთ, რა შუაშია ფსიქიკური ჯანმრთელობა თქვა დასაქმებასთან. ანუ მინდა რომ ეს კავშირები მოძებნოთ და ეს ასოციაციები რაც გექნებათ, გაგვიზიაროთ, ხო? კარგით, დღევანდელ დღეს 55 წუთი ვიმუშავებთ იმედია და მე გვექნება დრო ამ შეკითხებისა და კომენტარებისათვის, თუმცა შეიძლება ჩაჭრაც პრეზენტაციების დროს, საუბრის დროს და შეკითხების და კომენტარების გაკეთება ისედაც, რაღაც ცოცხალი პროცესი რომ იყოს. დღეს ვისაუბრებთ აი ამ რეალობაზე, რაც ჩვენს ირგვლივ არის და გამკლავებაზე და მოვიყვანთ გარკვეული კვლევების მონაცემებს, რომ თქვა ეს არის ყოველ ხოლმე ჩვენი ემპირიული დაკვირვების შედეგები. შეიძლება ჯანა თქვა თემები, ეს არის ოთხი ძირითადი თემა, დიახ. ქალბატონ ჯანა ისაუბრებს იმ ურთულეს სისტემაზე სტრესორებისა, რომელიც ირგვლივ გვარტყავს, გვარტყია, როგორ არის სწორი გრამატიკულად. ალბათ ყოველას ვერც აღწერთ, მაგრამ ნაწილი მაინც რაც განსაკუთრებით სპეციფიურია და განსაკუთრებით ძლიერია, იმაზე ვილაპარაკებთ და ასევე ვისაუბრებთ გარკვეულ კავშირებზე ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემებთან. შემდეგ მე ვილაპარაკებ იმ კვლევებზე, რაც საქართველოში ჩატარდა, ყველაზე ვერა, მაგრამ რაც მე და ჯანამ და ჩვენმა კოლეგებმა ჩაატარეს პანდემიის ტვირთთან დაკავშირებით. შემდეგ ვისაუბრებთ ძალიან მოკლედ თუ რა არის საფეხურებრივი მოდელი ფსიქიკური ჯანმრთელობაში, რომ არ გვეგონოს რომ ან არის ან არ არის ფსიქიკური ჯანმრთელობა და აი ამ მოდელიდან გამომდინარე ვილაპარაკებთ სტუდენტების სპეციფიურ ასაკზე და დახმარების გზებზე. და მოკლედ აი ეს იქნება შინაარსი. ვნახოთ ამ ვორქშოპის ბოლოს თუ გექნებათ უკეთესი წარმოდგენა აი ამ 4 თემაზე. მადლობა და ჯანა დაიწყო სწორედ. მადლობა ნინო და გადავალ უკვე პანდემიასთან დაკავშირებულ გამოწვევებზე, რომლებსაც ალბათ აი ამ უკვე ერთ წელზე მეტი ხნის მანძილზე ყველა ჩვენს თავებზე ვგრძნობთ და შესაძლოა ამაზე ძალიან ბევრი საუბარიც არ არის საჭირო. ალბათ ის უნდა ითქვას, რომ კომპლექსურია ეს სტრესორების სისტემა, რაც ჩვენზე ზემოქმედებს, სხვადასხვა დონეზე არსებობს და სხვადასხვა სფეროში. დაწყებული სოციალური სფეროდან, როდესაც შეგვესხუდა პირისპირ კონტაქტები, აი მაგალითად ერთ-ერთ კვლევაში უკვე მტკიცებულება არსებობს, რომელიც 11 ევროპის 11 ქვეყანაში ჩატარდა, რომ ვისაც უფრო ხშირი პირისპირ კონტაქტები ჰქონდა აი ამ პერიოდში, ის თავს უკეთესად ცნობს ფსიქიკური ჯანმრთელობის თვალსაზრისით.
შეზღუდვები, რომლებიც დაკავშირებული არის გადაადგილების თავისუფლების დაკარგვასთან. შეზღუდვები, რომლებიც დაკავშირებულია ეგრეთ წოდებულ შეზღუდვები კი არა სტრესორები, ინფოდემიასთან. Anu, uamrav, așa ceva, informația asta, romelit, scuata scuata, zogi sandata, zogi arasandu, caro e bine nari, moț o depulită, zanxirat, maro pe home, damat masurat, avilecet informații, arse obsculeva, romelit, s-a dat sturepsul, isini, vinț, covid, schramet, istaobaze, ahalam, epsufroh, șirat, da, intensiura, tesnova, matul pro, așa ceva, didi riskia, sigur, jam, tobis, probleme, scanuitare, bis, tumța, sori informații, მირება უაღრესად მნიშვნელოვანია. Აი, შემდეგი სტრესორი სწორედ ეს არის, რომ არაეფექტური ინფორმირების პოლიტიკა ძალიან მნიშვნელოვანი სტრესორია და არათანმიმდევრულობის აღქმა პანდემიის მართვაში, როცა რაღაც გეჩვენება, რომ არალოგიკურია თქვა შეზღუდვა ერთ სფეროში და სრული უკონტროლობა მეორეში. Შემოსავლების დაკარგვა და ეკონომიკური პრობლემები ბევრმა ჩვენ საზოგადოებაში ძალიან ძლიერი დარტყმები მიიღო ამ თვალსაზრისით. Თვითონ ვირუსის საფრთხე და სიკვდილის საფრთხე, იმიტომ რომ ვირუსის სიკვდილიანობასთან არის დაკავშირებული, თვითონ ავად გახდომა, ვინც გახდა ავად, და ჩვენს გარშემო უკვე ძალიან ბევრმა ადამიანმა ზოგმა მოიხადა, ზოგი დაიღუპა. Ახლობლის სიკვდილი ამასთან დაკავშირებით უაღრესად მძიმე სტრესორია, ტრაგიკული. დიფუზია, რომელიც მოგვიტანა პანდემიამ, აი ხა მე ვარ სახლში, და მე თან ვარ ვებინარზე და თქვენც ალბათ ასევე ხარ და ყოველდღიურად ჩვენს ლექციებზე, შემდეგ ალბათონის ნინოს ლექციებზე ციგივე ხდება. თან სახლში ვარ და თან სამსახურში და თან სამსახურში ვარ და თან სახლში. თქვენც თან სახლში ხარ და თან სასწავლებელში და თან სასწავლებელში ხარ და თან სახლში და ამიტომ დიფუზური გარემო გახდა ძალიან. Da, იქ სადაც შედარებით უფრო რთული პირობებია საცხოვრებლად, მაგალითად სივიწროვე, ესეც სტრესორი და რისკ ფაქტორია, თანაცხოვრების ასე ვთქვათ ინტენსივობა, შეხების ზედაპირი იმდენად გაძლიერდა და გაინტენსიურდა, რომ რისკმა იწია ოჯახური ძალადობის პრობლემების, იმიტომ რომ წინას თუ საცარაჯობს, გაცლაჯობს ხოლმე და ასე ვთქვათ რაღაცა მაინც ოჯახის წევრები ერთმანეთისგან იღებდნენ პაუზებს, ეხლა ამის საშუალება არ იყო კარგახანი და ეხაც შედარებით შეზღუდულია. Ამა ყველაფერმა მომართვიანობის გასა განაპირობებს იკურ ჯანმრთელობის სერვისებში და ეს ბუნებრივია, თუმცა აი ეს უკვე აჩვენებს, რომ პანდემიამ ისიც რომ ჩვენ ახლა ელექტრონულ ხელსაწყოებს ბევრად უფრო ინტენსიურად და ადვილად მოვიხმართ, ვიდრე მანამდე იყო, რაღაცეები შეიცვლება აუცილებლად პანდემიის მერე. Არ არის აუცილებელი, რომ ყველაფერი უარესობისკენ შეიცვალოს, თუმცა კვლევების მიხედვით და საექსპერტო წინასწარმეტყველების მიხედვით უნდა ველოდოთ პრობლემებს. მაგალითად, გუშინ შევეცადე, რომ მომეძიებინა სიკვდილის სტატისტიკა მსოფლიოში და 2021 წლის აპრილის შუა რიცხვების მონაცემებით 3 მილიონი გარდაცვლილია. ეხლა ექსპერტების ვარაუდით ეს ციფრი ბევრად უფრო მცირეა, ვიდრე სინამდვილეში ადგილი აქვს. Ასე ვთქვათ, გავრცელებას სიკვდილის შემთხვევების COVID-ის გამო. Და ასევე საექსპერტო შეფასებით ერთი ადამიანის გარდაცვალების შემთხვევაში 9 ძალიან ახლობელი ადამიანი, რომელიც მიდაჭულობის ობიექტია ადამიანს, ანუ ახლო ურთიერთობა აქვს ძალიან, განიცდის ახლობლის გარდაცვალებით მიყენებულ ტკივილს, ტრავმას და გლოვის მდგომარეობაშია. და მაგალითად ერთ-ერთი ასე ვთქვათ პროგნოზი საექსპერტო ის არის, რომ გლოვასთან დაკავშირებული აშლილობა შეიძლება ასე ვთქვათ პრობლემა გახდეს, საუბარი არის სადღაც 29 მილიონ ადამიანზე მსოფლიოში. Რასაკვირველია, ყველას არ ექნება გახანგრძლივებული გლოვის აშლილობა, მაგრამ რისკი არის, იქიდან გამომდინარე, რომ ფაქტიურად ჩვეულებრივი კულტურული ტრადიციები, რაც გლოვის დროს ჩვენთან მუშაობს, მოქმედებს, ნაკლებად მოქმედებს დღეს, იმიტომ რომ ვცდილობთ, რომ თავი ავარიდოთ გამოტირებას და ასე ვთქვათ ხალხმრავალ აი ამ კულტურულად სიკვდილის შეგუებაზე მიმართულ რიტუალებს, რაც ჩვეულებრივ გვეხმარება ხოლმე და ეხლა არ მუშაობს.
ეხა რაც შეეხება კვლევებს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემების თვალსაზრისით, ყველაზე ასე თქვა წამყვანი აშლილობა, რაც გამოავლინა კვლევებმა, რომ პანდემიასთან დაკავშირებით გავრცელებულია, ეს არის ეგრეთ წოდებული ადაპტაციის აშლილობა. ეხა რას ნიშნავს ადაპტაციის აშლილობა, რომ შეიცვალა სიტუაცია, ეს შეიძლება იყოს ან ავადმყოფობა, ან შესაძლებლობის შეზღუდვა, ან სოციოეკონომიკური პრობლემები, ან კონფლიქტები შინ, ან გაცილება საყვარელ ადამიანთან. მოკლედ, აი ყველაფერი რაც არის, ასე ვთქვათ, დიდი ძვრა ჩვენ ცხოვრებაში და პანდემიის ვითარება დიდი ძვრა იყო, იმიტომ რომ კარდინალურად შეცვალა ჩვენი ცხოვრების წესი. მოითხოვს ადაპტაციას და ყველას ერთნაირად არ ხელგვეწიფება ადაპტაცია, იმიტომ რომ ყველას ჩვენი, ასე ვთქვათ, ისტორია გვაქვს, რისკისა და დამცავი ფაქტორები, შესაძლოა ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები, წიმსწრები, იმიტომ რომ ყოველ მეოთხე ადამიანს მსოფლიოში ცხოვრებაში ერთხელ მაინც აქვს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები. ეს არის ნორმალური სტატისტიკა. და აქედან გამომდინარე, ყოველ მეოთხე ადამიანს ასეთ პირობებში, როდესაც აი ესეთი გლობალური სტრესორია გავრცელებული, შესაძლებელია, რომ ადაპტაციური სირთულეები ჰქონდეს. მოკლედ, საკმაოდ მაღალი იყო ადაპტაციური სირთულეების გავრცელება პოლონეთში, მაგალითად, 50 ეროვნული მასშტაბის წარმომადგენლობითი შერჩევის კვლევაც გააკეთეს პოლონეთში და 59% იყო. თითქმის ნახევარს პოლონური მოსახლეობისა, პოლონეთის მოსახლეობისა პირველი ტალღის დროს პანდემიის ჰქონდა ადაპტაციური აშლილობის კონდიციამდე მისული სიმპტომები. იტალიაში 22.9% იყო კვლევის შედეგად, მაგრამ არ არის წარმომადგენლობითი კვლევა და ამიტომ ვერაფერს ვერ ვიტყვით, რამდენად მთელი იტალიის ვითარებას ასახავს. აი ევროპის 11 ქვეყნის საერთო მონაცემები და ამ 11 ქვეყნის კვლევაში საქართველოც მონაწილეობთ, 18.2% აღმოჩნდა საშუალო მონაცემი, გასაშუალოებული, მაგრამ აი კაუტონინოს პრეზენტაციის დროს ნახავთ, რომ საქართველოში ეს მონაცემი ბერად უფრო მაღალია. ეხლა რა არის რისკის ფაქტორები ამ შემთხვევაში? სისტემური მიმოხილვის, ანუ ესეთი ძალიან სანდო დახვეწილი კვლევის თანახმად, რისკის ქვეშ არის შედარებით ახალგაზრდა ქალი, რომელიც არ არის დასაქმებული და რომელსაც აქვს წინსწრები ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები, პანდემიამდე ჰქონდა. აი ასეთი ქალბატონები ხასიათებიან დისტრესს უფრო მაღალი დონით. და რისკის ჯგუფი არის ადაპტაციური აშლილობის მიმართ ქალები ზოგადად უფრო მეტად ვიდრე შფოთისა და დეპრესიის მიმართ, თუმცა საქართველოში მე მგონი ამ თვალსაზრისითაც გარკვეული განსხვავებები გვაქვს სულ ცოტა სუბკლინიკურ კონდიციებში და ქალბატონინო ამას ალბათ ისაუბრებს. ეხლა რა არის ადაპტაციური აშლილობის რისკ ფაქტორები კვლევების თანახმად? უფროსი ასაკი ქალი, როგორც ვთქვი, უფროსი ასაკისა, რაც უფრო ზევით მიდის ასაკი, მით უფრო მეტი რისკია. კოვიდის თვალსაზრისით ჯანმრთელობისთვის სარისკო მდგომარეობის ქონა, გარკვეული დაავადებები ვიცით, რომ უფრო სარისკოა კოვიდის თვალსაზრისით. ტრავმა, ტრავმული გამოცდილებები თუ ჰქონია ცხოვრების მანძილზე და განსაკუთრებით ბავშვობის ტრავმული გამოცდილებები და პანდემიამდე თუ ჰქონდა ფსიქიკური აშლილობა. ეს არის რისკის ფაქტორები გარდა ამისა. შედარებით დაბალი განათლების დროს უფრო მაღალი არის რისკი ფსიქიკური აშლილობისა კოვიდის პირობებში. მედიას ახალი ამბების მოხმარების მაღალი სიხშირე, როგორც უკვე გითხარით, კრიზისის არაეფექტური მენეჯმენტისა და კომუნიკაციის არაეფექტურობის აღქმა, როცა ადამიანს მიაჩნია, რომ არაეფექტურად მიდის ეს ყველაფერი, რთული ოჯახური საცხოვრებელი პირობები, შეზღუდული პირისპირ შეხვედრები, რაც უფრო ნაკლები ჰქონდათ, მით უფრო ასე ვთქვათ, მეტი ალბათობა იყო, რომ ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები განვითარდებოდა და შეზღუდული მგზავრობა და მგონი უმრავლესობა გოგოები ხართ, ქალები ბრძანდებით და შოპინგიც წარმოიდგინეთ თქვენ, რომ აღმოჩნდა რისკ ფაქტორი ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემების. დამცავი ფაქტორები აი
თერთმეტ ქვეყანაში ჩატარებული კვლევის თანახმად არის მაღალი შემოსავალი და მგონი ეს ყველაფერში იცავს ხოლმე ადამიანს, როცა შემოსავალი მეტი შესაძლებლობას აძლევს, გინდა თავდაცვის თვალსაზრისით და გინდა ეკონომიკურ სიდუხჭირეს იმდენად არ გწნობს კოვიდის დროს. პენსიაზე ყოფნა აღმოჩნდა რომ დამცავი ფაქტორია. ჯანდაცვის სექტორში მუშაობა, მიუხედავად იმისა, რომ მაღალი არის ექსპოზიცია, მაინც ადაპტაციური აშლილობების თვალსაზრისით აღმოჩნდა, რომ არ არის მაღალი გავრცელება ჯანდაცვის სექტორის მუშაკებში. ხშირი პირისპირ შეხვედრები იცავს, ისე რომ შევეცადოთ მაინც შესაძლებლობის ფარგლებში ერთმანეთს შევხვდეთ და აღქმა იმისა, რომ მე ძალიან კაი ჯანმრთელობა მაქვს. ეხლა რამდენად ობიექტურია ეს ღმერთმა იცის, მაგრამ შენ თუ ამას აღიქვამ, ეს განცდა შენ გიცავს ეს ასრი. და რა თავარია, სტუდენტის სტატუსთან აი ამ კვლევაში არ ამოვიდა რაიმე ასე ვთქვათ კავშირი ადაპტაციური აშლილობის რისკთან. ანუ სტუდენტების სტატუსს ამ შემთხვევაში არ აქვს რაიმე როლი ადაპტაციური აშლილობის განვითარებაზე. და ეხლა მე მგონი ქალბატონ ნინოს პრეზენტაციასაც მივადგეთ ამასობაში. მადლობა და მადლობა ჯანა. დიდი მადლობა ჯანამ ისაუბრა. ფაქტობრივად ორი პრობლემა გამოყოფს ციკურ ჯანმრთელობისა, ეს არის განხანგრძლივებული, გართულებული გლოვის პროცესი, მაგრამ განსაკუთრებით შეეხო ადაპტაციის პრობლემებს. კოლეგებო, რატომ ხო? იმიტომ რომ ფაქტიურად ჩვენ მუდმივად გვიწევს ადაპტირება შეცვლილ რეალობასთან. ადაპტაციის უნარი, ეს არის ადამიანის, როგორ ვთქვა, ცხოვრების სამყაროსთან გამკლავების ფაქტობრივად ევოლუციურად გამომუშავებული უნარი და აი უნარების გამოცდა ხდება ახლა პანდემიის პერიოდში და სამწუხაროდ აღმოჩნდა რომ საქართველოსიც მოსახლეობის დიდ ნაწილს სწორედ ადაპტაციური აშლილობის პრობლემები აქვს, ადაპტაციური აშლილობის კრიტერიუმები აქვს, სიმპტომები აქვს და ეს კვლევა გვიჩვენებს ამას. კვლევა გაკეთდა ორ ეტაპად, ჩვენ მიზნად ჰქონდა შეფასებულიყო თუ რა ტვირთი აქვს ქართულ მოსახლეობაზე ამ პანდემიას. პირველი ეტაპი ჩატარდა მაისსა და ივნისში შარშან, მეორე ეტაპი გაგრძელდა და ჩატარდა დეკემბერ, იანვარ, თებერვალი, მარტის ბოლომდე. სპეციფიური ამოცანები არის, გვინდოდა სტრესორების სიხშირე და სიმძიმე გვენახა, შეგვესწავლა პრევალენტურობა, ანუ გავრცელებადობა, რამდენად ხშირია ესა თუ ის ფსიქიკური ჯანმრთელობის აშლილობა ჩვენს მოსახლეობაში, გვენახა რა ფაქტორები ასოცირებული ამ ცუდ ჯანმრთელობასთან და ასევე გვენახა ხარდაჭერისა და გამკლავების რა სტრატეგიებს ხმარობს ჩვენი მოსახლეობა. დიახ ჯანა, ბატონო, ეხავე. მეთოდი იყოს, როგორც ხქვია, cross sectional study, მაგრამ ესე ვთქვი, nested cohort, ჩაბუდებული კოჰორტის შემცველი იყო ეს ორი რაუნდი და ჩვენ ვაპირებთ მესამე, მეოთხე, მეხუთე, რა ვიცი, რაუნდების გაკეთებას და კოჰორტა ნიშნავს ერთი და იგივე ადამიანებსაც მიუყვებით, ვინც პირველში, პირველ კვლევაში მიიღო მონაწილეობა, მეორეშიც მიიღო, მესამეშიც მიიღო და უკვე შეგვიძლია რომ არა მხოლოდ მოსახლეობის ჭრილში ვნახოთ პრობლემები, არამედ თითოეული ინდივიდუალური ადამიანის ჭრილშიც. სამწუხაროდ მეორე რაუნდის შედეგები ჯერ კიდევ საბოლოოდ არ არის გაანალიზებული, მხოლოდ წინასწარ შედეგებს გეტყვით. ონლაინ ჩატარდა, გავრცელდა ლინკი და შეახსენ ეს ადამიანებმა, შესაძლებელია რომ თქვენც. მადლობა ჯანა. ეს არის პირველი რაუნდის შედეგები. არ შეგაშინოთ ცხრილმა, კარგად არაჩანს, მაგრამ მე ასე ვთქვათ, განვმარტავ რა ხდება. 2000-ზე მეტმა რესპონდენტმა მიიღო პირველ რაუნდში მონაწილეობა, მეორე რაუნდში შედარებით მცირეა. დიდი პროცენტულობაა ქალების, რაც კვლევის შეზღუდვა. ორი მესამედი თბილისში ცხოვრობს, რაც ასევე კვლევის შეზღუდვაა და მეორე რაუნდში უკვე კაცების წილიც იმატებს, რეგიონების წილიც იმატებს და აგრეთვე იმათი წილი იმატებს, ვინც ამბობს, რომ მე არ მაქვს ძალიან მძიმე ეკონომიური მდგომარეობა. დიახ ჯანა, გადავთოთ. კი ბატონო. რომ ბარემ შედეგებს გავიდეთ. მადლობა. და ეს არის მაის-ივნისის, როცა პანდემიის პირველი ტალღა, ეს არის შედეგები. ფაქტიურად ჩანს, რომ ქალების 40%-ში
და მამაკაცთა 31%-ში არის ადაპტაციის აშლობის კრიტერიუმები. რას ნიშნავს ეს, კოლეგებო? ჩვენ ამ გამოკითხვით დიაგნოზს ვერ დავსვათ, ვერ ვთქვით, რომ მოსახლეობის 40% აი ამ დამაშლობას ექვემდებარება დიაგნოზს, ხო? ამას ვერ ვთქვით, ვთქვით, რომ ამდენ და ამდენი პროცენტი, თითქმის 40% ქალებისა და ვიცით, რომ ქალები მოწყვლადნი არიან, ჯანა გითხრა ეს, ხო? 40% საქართველოს მოსახლეობის რომელიც გამოკითხულია ქალის პოპულაციისა ხვდება ადაპტაციური აშლილობის კრიტერიუმებს, აი დიაგნოზის კრიტერიუმებს, ანუ ავლენ სიმპტომატიკას. 40% საკმაოდ მაღალია, შემაშფოთებელი იყო ეს ციფრი და ასევე შემაშფოთებელია დეპრესიის ციფრი. მეგობრებო, დეპრესიის ნიშნები გამოავლინა ქალთა 30%-მა და მამაკაცთა 25%-მა. მაღალია ეს ციფრი, თუმცა არ არის ისეთი მაღალი, რაც სხვა პანდემიის გამო, ასე ვთქვათ, აფეთქებული ფსიქიკური ჯანმრთელობის პანდემიის სხვა ქვეყნების ციფრებს არ ემთხვეოდეს, ანუ ემთხვევა. სხვაგანაც ესე დამწიმებული და გაცვლებულია მდგომარეობა. შფოთვითი აშლილობები არის 24% ქალთა და 21% მამაკაცთა შორის. რაც რა თქმა უნდა ჩვეულებრივ საბაზისო გავრცელებას რაც ხდება, რაც მოსახლეობას აქვს ხოლმე გაცილებით აღემატება, ხოლო რაც შეეხება პოსტტრავმულ სტრესულ აშლილობას, ეს რომელიც ვითარდება მაშინ, როდესაც რაღაცა მოვლენა აღიქმება, როგორც უაღრესად მტანჯავი, უაღრესად აი გარდაუვალი მოვლენა, რომელიც მახეში ხაფანგში გამწყდებს, ხო, რომელსაც ძალიან დიდი ზემოქმედება აქვს ჩვენს ფსიქიკაზე, აი ეს პოსტტრავმატული სტრესული აშლილობის ნიშნები აღმოაჩნდა ქალთა 11.8% და მამაკაცთა 12.5%, რაც უცნაურია, რადგანაც ძირითადად ქალებს უფრო მაღალი აქვთ ხოლმე პოსტტრავმატული სტრესული აშლილობის ნიშნები. Da tu dai maxorat time 12%, ხო ნახავთ რომ მეორე რაუნდში შეიცვალა ეს სურათი და იფიქრეთ, აბა ნეტა გაიზარდა თუ შემცირდა. შეიძლება ჯანა შემდეგი. რაც უკვე თქვა ქაბოტონმა ჯანამ, არის ის რომ აღმოჩნდა რომ ის ვისაც ჰქონდა უკვე პრობლემები, ან ვისაც ჰქონდა უკვე დიაგნოზი, ის გაცილებით მოწყვლადია. ამ კვლევამ, ჩვენმა კვლევამაც დაადასტურა ეს. დიახჩანო. და რაც შეეხება სტრესორთა ტვირთს, ყველაზე მძიმე ხუთი სტრესორი აი აქ არის ჩამოთვლილი, კოლეგებო. ეს პირველი სტრესორი არის ის, რაც ქართული კულტურისთვის მე მგონი ძალიან დამახასიათებელია, ჩვენი სოციალური შეჭიდულობის, გაფართოებული ოჯახის, ჯერ კიდევ მткиცე იმედია, ხო? აი ამაზე ნერვიულობა, ანუ ახლობლის დაინფიცირების, ახლობლის ავადგახდომის შიში და შფოთვა პირველი სტრესორი პანდემიის დაწყების დროს. მეორე არის გაურკვევლობა, თქვენიც რომ გაურკვევლობა, როდესაც არ იცი როდის დამთავრდება, არ იცი რას მოიტანს, არ უკონტროლოდ როცა ხარ, ხო, ძალიან მაღალი რანგის სტრესია და მეორე სწორედ ეს იყო. მესამე იყო, რა თქმა უნდა, შფოთვა და შიში იმაზე, რომ იმის შესახებ რომ შემოსავალს დაკარგავ, გაღარიბდები, ეკონომიურ სიდუხჭირეში ჩავარდები. მეოთხე, სიმძიმით მეოთხე იყო შეზღუდული კონტაქტი და ეს შეიცვალა მეორე რაუნდში და ახლავე გეტყვით როგორ. ხოლო მეხუთე იყო შედარებით უფრო მსუბუქი იყო სოციალური იზოლირება, სახლში გამოკეტვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რაც ეხება გამკლავებას, დიახჯანა, მადლობა. ახ, კარგი, ჯერ სხვა შედეგებს, ხო, ძალიან ცუდი ეკონომიკური მდგომარეობა რა თქმა უნდა კავშირში იყო, გაუარესებულ ფსიქიკურ ჯანმრთელობასთან ქრონიკული ავადმყოფობების ქონა ასევე კავშირში იყო, ეს არის დიაბეტი თუ ცე ჰეპატიტი თუ გულ-სისხლძარღვთა თუ ფილტვების სასუნთქი სისტემის აშლილობები. რაც უფრო მეტი იყო, მით უფრო მეტი იყო სამწუხაროდ დატვირთვა ფსიქიკაზეც. მაღალი ასაკის რესპონდენტები უკეთესად უმკლავდებოდნენ. ანუ
50-დან 69 წლამდე ასაკობრივი ჯგუფი აღმოჩნდა ყველაზე უფრო მეტეკი, resilient, ხო? Და საინტერესოა იფიქრეთ, ნეტავი რატომ, ხო? ჩვენ კი გვაქვს ჩვენი მოსაზრებები, მაგრამ შეგვიძლია გავარჩიოთ. რეაგირების სტრატეგიებს რა შეეხება, ამით არ დაგღლით, შემდეგ სლაიდზე უკვე ნარატიული ნაწილია. დიახ, ადაპტურ და დეზადაპტურს ვარჩევთ, ხო, მეგობრებო? ადაპტური სტრატეგიები და დეზადაპტური, კონსტრუქციული სტრატეგიები და დესტრუქციული სტრატეგიები, ასე ვთქვათ. Და მოდით გავარჩიოთ, რა არის ადაპტური ამ შემთხვევაში, ანუ ადაპტური ნიშნავს, რომ გაცილებით ნაკლები იყო ამ სტრატეგიების გამოყენების დროს პრობლემები ფსიქიკური ჯანმრთელობისა. პირველი ეს იყო ვარჯიშები, იოგა, მედიტაცია, სეირნობა, არ ვიცი, ფიზიკური დატვირთვა, ანუ ის რომ სტრესის ჰორმონებს წლავდა ორგანიზმი, იყო ძალიან ადაპტური და იყო კარგ კორელაციაში უკეთეს ჯანმრთელობასთან. შემდეგი ჯანა, მადლობა. პოზიტიური აზროვნება, რა არის ეს პოზიტიური მიდგომა სამყაროსადმი, როდესაც ენდობი, რომ ამას გავუმკლავდები, როდესაც ენდობი, რომ რაც ჯანა მთხარ, როდესაც იცი, რომ კარგი ჯანმრთელობა აქვს. ამ შემთხვევაში იცი, რომ სამყარო არ გაგწირავს, ასე ვთქვათ, როდესაც ფიქრობ, რომ არა, ახლა მე ამაზეში ფოთვას თავს არ შევწირავ და მოდი, ვთქვათ, რა ვიცი, რამეს გავაკეთებ ჩემი თავისთვის, სხვისთვის, სამეზობლოსთვის, სამეგობროსთვის და ამ. ანუ პოზიტიური განწყობა. განწყობა, რომ ამას გავუმკლავდები, ამას აჯობებ, ესეც გაივლის. ეს ძალიან მაღალი ხარისხის დამცავი სტრატეგია აღმოჩნდა. მომავლის დაგეგმის მცდელობა, კოლეგებო, როდესაც ესეთ ქაოსში ვართ და უკონტროლობაში, როგორც კი ვიწყებთ რაღაცის კონტროლს, დროის ხაზის კონტროლს, ჩვენი ცხოვრების კონტროლს, კიდაც ეს ფსევდო იყოს, ხო? ეს ფსიქიკის გადამრჩენელია და დავინახეთ, რომ მართლა ძალიან კარგ კავშირში, ასოციაციაშია უკეთეს ჯანმრთელობასთან. ყურადღების გადატანის მეთოდები. ჩვენ ამას მოვწოდებთ სტრესის მართვის ტექნოლოგიაში, გვაქვს ყურადღების გადატანის ტექნოლოგიები, გრაუნდინგი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აღმოჩნდა, რომ კარგად მუშაობს, თუმცა ვიცით, რომ გრძელვადი ამ პერსპექტივაში ყურადღების გადატანის მეთოდი, ასე ვთქვათ, არ არის ადაპტური სტრატეგია. ეხლა ერთად ძალიან მიჭირს, ერთად მაღალი შფოთვა მაქვს, ერთად ძალიან ვფიქრობ და ჩაძირული ვარ სტრეს ფიქრებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყურადღების გადატანა მასვენებს, ძალას მაძლევს, შემიძლია რომ რაღაც რესურსი მაპოვნინოს, მაგრამ ზოგადად გრძელვადიან პერსპექტივაში არც ისე გამართლებული სტრატეგია და ემოციური მხარდაჭერის ძიება და პოვნა, რასაც ქვია social support, ესეც ერთ-ერთი უძლიერესი სტრატეგია, როდესაც ახლობლებთან ერთად უგრძნობთ თავს და მხარდაჭერილად, ესეც მუშაობს. რაც შეეხება დეზადაპტურს, ყველაზე მძიმე დეზადაპტური აღმოჩნდა ალკოჰოლის მოხმარება. იცით რა, მცირე მოხმარება შეიძლება ადაპტური იყოს, მაგრამ თუ ეს მცირე გახანგრძლივდა და უფრო დიდ რაოდენობაში გადაიზარდა, უბრალოდ ხედავთ, არ ვიცი თუ ხედავთ, ასოცირებული იყო შფოთვის მატებასთან, დეპრესიასთან, ადაპტაციის აშლობასთან და პოსტტრავმატული სტრესული აშლობის ნიშნებთანაც. რაც კიდევ, რაც დეზადაპტური იყო, იყო ნეგატიური გრძნობების გამოხატვა. მაშინ, როდესაც გრძნობების გამოხატვა, ზოგადად აი თქვა წერით, ცეკვით, სიცილით და ტირილითაც კი, ოღონდ რაღაცნაირად ეკოლოგიურად, ხო, ნეგატიური გრძნობების გამოხატვა, აი ტირილი, ოღონდ აი როგორც კამათი, აგრესიულობა, აი როგორც ჯიჯღინი, წუწუნი, ეს აღმოჩნდა დეზადაპტური. მაშინ, როდესაც ემოციების ვენტილაცია, როდესაც ვიღაცას აი მეგობარ თქვა ემოციური მხარდაჭერის ძიების დროს, როცა რაღაცას უყვები, როდესაც უზიარებ, ის პოზიტიურია. ანუ ეს როგორ თქვა, საზღვრები ძალიან გამოყოფილი არ არის. ნეგატიურ გრძნობებს თუ გამოვხატავთ, აი ესე რაღაცნაირად ნეგატიური ქმედებებით, დეზადაპტური სტილი აღმოჩნდა გამკლავებისა, ოცნება და ძილი აღმოჩნდა ასევე ასოცირებული ცუდ ფსიქიკურ ჯანმრთელობასთან.
albat imite ro gakcevis mtsreloba da aseve tvit mkurnaloba da is tvit mkurnalobis an mezoblis mier shemotavazebuli medikamentebis khmarebats aseve tsuts jamtselobasan armisha dakavshirebuli შემდეგი ეს არის მეორე რაუნდი კოლეგებო კარგად არ ჩანს მარტო ციკლ ჯამთელობის ნიშნები ამოვწიე ვთქვათ გრაფიკიდან მაგრამ გეტყვით რომ შეცვლილია სურათი არ ვიცი იფიქრეთ თუ არ იფიქრეთ მაგრამ რაც უცვლელი რჩება არის ფოთვა ფოთვითი აშლობის გამოხატულება სამწუხაროდ გაცილებით გაზრდილი ადაპტაციის აშლობის ნიშნება რაც მართალი გეტყვით ჩემს ჰიპოთეზას არ შეესაბამებოდა მე მეგონა რომ ადაპტაციის ნიშნები შემცირდებოდა რადგან ადამიანები დაახლოებით 9 თვის 12 თვის განმავლობაში ასე თუ ისე შეეგუებოდნენ მაგრამ ზოგადად ადაპტაციის აშლობა ორწლიანი აშლობაა ხოლმე და აღმოჩნდა რომ არა იმიტომაც ალბათ რომ მუდმივად იცვლება დინამიკა ჩვენი რეალობისა ამ პანდემიის მიერ მოტანილი ცვლილებები ასე ვთქვათ გამუდმებულია და ლამის ნახევარ გამოკითხულს აღნიშნება ნიშნები სამწუხაროდ გაიზარდა დეპრესიის სიმპტომატიკაც 30%-დან 33%-ამდე 3% ძალიან გვაშინებს ხოლმე და სამწუხაროდ ორჯერ გაიზარდა პოსტტრავმატული სტრესული აშლობის ნიშნები. ანუ 24%-ია ამჯერად პანდემიის დაწყებიდან 1 წლის თავზე ეს უაღრესად მძიმე მდგომარეობა ჩვენს მოსახლეობაში. ასევე შეიცვალა სტრესორთა სიმძიმე, სტრესორთა ტვირთი და პირველ ადგილზე დიდი ხანია საუბრობ ამაზე, მაგრამ რაღაცნაირად დიდი ხანია ვითხოვდით ჩვენ მე და ჩემი კოლეგები თქვათ იგივე კომენდანტის საათის აი რაც ახლა თუნდაც პირველი თებერვლიდან ფაქტიურად იმიტომ რომ პირველი სტრესორი უაღრესად ძიმე დაკავშირებული ძიმე ფსიქოლოგიურ ჯანმრთელობის მდგომარეობებთან არის შეზღუდულობის განცდა, აი სუფოკაციის განცდა, ჩაკეტილობის განცდა, იზოლირების განცდა. შემდეგი არის უკვე ეკონომიკური სიდუხჭირე, რაც ადრე მესამე იყო. შემდეგი არის ახლობლების დაინფიცირების შიში და შემდეგ მოდის სხვა სიმპტომატიკა. რა არის დასკვნები ხო კოლეგებო? ის არის დასკვნა ისაა რომ ფაქტიურად მთელი საზოგადოების ფსიქიკური ჯანმრთელობის ასე ვთქვათ, როგორ ვთქვა, სურათი არის შეცვლილი, დამძიმებული და აუცილებელია რომ ვიფიქროთ პრევენციაზე და დახმარების გზებზე. რასაც ეს სისტემა, რაც ახლა ჩვენ გვაქვს საქართველოში ფსიქიკური ჯანმრთელობის დაცვის სისტემა, ვერ გაუკლავდება, რადგან როგორც სხვა 94% ქვეყანაში ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ გამოიკვლია ძალიან ბევრი ქვეყანა და 94%-ში აღმოჩნდა, რომ ეს სისტემა ფსიქიკური ჯანმრთელობისა ვერ პასუხობს ადეკვატურად და ჩამოშლილია ფაქტიურად. ჩვენი სისტემაც არა ადეკვატურია სამწუხაროდ. ეს სისტემა კიდევ უფრო გაზრდილ ამ ტვირთს ვერ უპასუხებს, ამიტომ საჭიროა ახალი და ახალი პროგრამები და ღონისძიებები, ახალი როგორ თქვა, ინოვაციური ჩარევები, რომ საზოგადოების ეს ტვირთი შევამციროთ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველას ვუთხრათ, რომ გამოიყენონ ადაპტური სტრატეგიები, როგორც არ თქვა, სეირნობა, ვარჯიში, კონტაქტი, პოზიტიური დაყენება სამყაროსადმი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ვთქვათ არ დალიოს ალკოჰოლი და არ ჩაიკეტოს წუწუნის და უბედურობის განცდის გრძნობაში და ასევე აი ბოლოს ვიტყვი რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ინოვაციური სერვისები განვითარდეს რომელიც ბევრ ადამიანს მიეხმარება შედარებით უფრო დამზოგველი გზებით. ეს შეიძლება იყოს აპლიკაციები, კოლეგებო, რომელსაც მობილური ტელეფონით გამოიყენებთ, როდესაც თვლად კარგად ვერ გრძნობთ თავს სტრესთან გამკლავების დროს, თუ უძილობის დროს, თუ უგუნებობის დროს, თუ პანიკური შეტევის პირველი სიმპტომების დროს და ასევე რასაც ქვია ტელე ფსიქიკური ჯანმრთელობა, ტელეფსიქიატრია, ტელეფსიქოლოგია, აი ამ ასეთი ინტერვენციების განვითარება. ეს ფაქტიურად არის
am ჩვენი კვლევების დასკვნები, რა თქმა უნდა, უფრო მეტი დასკვნის გაკეთება შეიძლება, მაგრამ რადგან დრო შეზღუდული გვაქვს, გაცნობთ რა ხდება ჩვენს ირგვლივ და შემდეგ უკვე გადავდივართ უფრო თეორიულ მოდელზე. რასაც ქვია საფეხურებრივი მოდელი. Am საფეხურებრივ მოდელს თუ გაინტერესებთ ფსიქიკური ჯანმრთელობის საკითხები, იპოვით. Lancet-ის ერთ-ერთი საუკეთესო ჟურნალია ჩვენ სფეროში, Lancet-ის 2018 წლის დეკემბრის ნომერში, რასაც ქვია Lancet-ის ფსიქიკური ჯანმრთელობის კომისია, მათ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტიურად უაღრეს სოლიდურ სტატიაში. ეს მოდელი, არ ვიცი კარგად ჩანს თუ არა თქვენთან, არის ფაქტიურად ის მოდელი, რომლითაც ჩვენ ხელმძღვანელობთ და რომლითაც ვამბობთ, რომ რაც უკვე ვთქვი, ხო, რომ არა გვაქვს სიტუაცია, როდესაც ან გვაქვს ფსიქიკური ჯანმრთელობა, ან არა გვაქვს. როგორც პათოლოგია, როგორც თქვა, ნორმის ფარგლებში იწყებაო, ამბობენ ჩვენი მასწავლებლები, ხო? და აი აქაც ამ მოდელზეც ამას ვხედავთ. ამ მოდელზე, აი ამ პატარ-პატარა წერტილებით, კოლეგებო, აღნიშნულია სიმპტომატიკა. ჩვენ ვამბობთ, რომ ადამიანი არ არსებობს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემების და ნიშნების გარეშე. ესეთი ადამიანი ბუნებაში არ არის. შეიძლება თვითონ ვერაცნობიერებდეს, შეიძლება მაგრამ ყველას გვაქვს ეს. იქნება უძილობა, ეს იქნება ღრმადაღლილობა, ეს იქნება უხასიათობა, ეს იქნება ცრემლიანობა, ეს იქნება შფოთვის განცდა, მოუსვენრობა, ფსიქოსომატური ტკივილები თავისა, მუცლისა თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? აი და ეს მოდელი გვიჩვენებს თუ აღხსენი კარგად, ხო, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ასიმპტომურია. მიუხედავად იმისა, რომ ეს პატარ-პატარა ნიშნები არის. მაინც როგორც ნორმა, როგორც ჯანმრთელი ადამიანები ესე მოიხსენიებით, კიდაც რა ვთქვა, რაღაც პერიოდში უძილობა მქონდეს, ან რაღაც პერიოდში ვთქვა გარკვეული ობსესიური ვთქვა აზრებიან ქმედებები, კომპულსიური, ხო? მაგრამ აი ამ ასიმპტომურ ნორმალურ მდგომარეობაში არსებული სიმპტომები თუ დამძიმდა და თანდათან ერთმანეთს დაუკავშირდა, უკვე თანდათან გვაქვს ასიმპტომური კი არა, არასპეციფიური ფსიქიკური მდგომარეობები. როდესაც რაღაცა კარგად ვერ არის, თუმცა ვერ ვიტყვით, რომ ის შენ ახლა დეპრესია გაქვს, ან შფოთვა გაქვს, ან პოსტტრავმატული სტრესული აღსილობა გაქვს, ან ობსესიური კომპულსიური, ან ასე შენ რაღაცა არასპეციფიური, მაგრამ როდესაც დამძიმებული ვარ, როდესაც მაღალი სტრესი მაქვს ორგანიზმში, რაღაცა ისე ვერ არის, აი ესეთი მდგომარეობა მაქვს, ამას ქვია აი ეს სწორედ არასპეციფიური მდგომარეობა, რომელიც თანდათან თუ არ მივხედეთ, ხო, ჩამოვა და субсиндромул მდგომარეობად გადაიქცევა. სინდრომი არის სხვადასხვა სიმპტომების ერთობლიობა, სიმპტომო კომპლექსი. სანამ სიმპტომო კომპლექსში გადავა, გვაქვს субсиндромული მდგომარეობა, რასაც რაღაცები უკვე იკვეთება, რაღაცები უკვე მძიმდება, ჩვენი ცხოვრების ფუნქციონირება ცოტა იცვლება, ისე აღარ მაინტერესებს შეიძლება სამუშაო, ისე ვეღარ ვურთიერთობ მეგობრებთან, ისე ვეღარ ვკითხულობ სახელმძღვანელოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და შემდეგ უფრო და უფრო მძიმდება სინდრომული მდგომარეობა, დიაგნოზური მდგომარეობა და აქ ბოლოში არის უკვე მდგომარეობა, როდესაც არის გახმარტგიებული, პერსისტენტული, რომელსაც უკვე სჭირდება ჩარევა, რადგან შეიძლება მეურდებოდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს მოდელი გვიჩვენებს, რომ რეალურად ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები ერთეული სიმპტომებით იწყება, თუ სხვადასხვა არახელსაყრელი რისკ ფაქტორები და არასწორი გამკლავის მექანიზმები და რესურსები არის ჩართული, ძიმდება, ჭიდროვდება სიმპტომებად, სიმპტომო კომპლექსებად, სინდრომებად და აშლილობებად გადაიქცევა, ასე ვთქვათ, და უკვე გვაძლევს მძიმე აშლილობის სურათს. და აქვე, კოლეგებო, მოცემულია აი ამ პარადიგმის მიხედვით რა უნდა ვქნათ, ხო? შეიძლება ჯანა შემდეგი სლაიდი, იმიტომ რომ აი ეს მოდელის შეტყობინება არის ეს, რომ სანამ ასიმპტომურები ვართ,
ვიზრუნოთ ფსიქიკური ჯანმრთელობის ხელშეწყობაზე. რადგანაც ასიმპტომური არ არსებობს, ხო? რაღაცები მაინც გვაქვს. როგორც კი მცირე სიმპტომები გამოჩნდება, არასპეციფიური ნიშნები როდესაც გვაქვს, მაშინ ვიზრუნოთ პრევენციაზე. როდესაც გვაქვს ცოტა უფრო მეტი, ვიზრუნოთ ადრეულ იდენტიფიკაციაზე, ადრეულ ჩარევებზე, რომ გავაჩეროთ, შევამსუბუქოთ, შევანელოთ, ან შევწყვიტოთ, ხო? ეს ასე ვთქვათ, დამძიმების პროცესი. როდესაც გვაქვს სპეციფიური სინდრომები, აუცილებელია რომ ვმართოთ უკვე მენეჯმენტი გავუკეთოთ მდგომარეობებს და მოუწოდებთ ხოლმე რომ ეს სათემო სერვისებში გაკეთდეს და არა ფსიქიატრულ საავადმყოფოებში ან სადმე. ხოლო როდესაც გვაქვს უკვე გახანგრძლივებული ეს განმეორებითი პერსისტენტულს ეძახით, ხო, ესეთი მდგომარეობები, მათ უკვე კურნალობა და რეაბილიტაცია სჭირდებათ და რა თქმა უნდა მაშინ უკვე ნამდვილად ფსიქიატრების და სხვა მულტიდისციპლინარული უფრო მობილიზებული გუნდის ჩართვა არის საჭირო. მაგრამ სანამ იქამდე მივალთ, ხო, მთელი აი ეს მდგომარეობები უნდა გამოვიაროთ და მოგეხსენებათ, რომ როდესაც ძალიან ბევრი ადამიანია, ვთქვათ, საფრთხის ქვეშ, როგორც ახლა საქართველოს მოსახლეობა, ისე როგორც სოფლიო მოსახლეობა, ექსპერტები გურჩევენ და ჩვენც ვურჩევთ ჩვენს მოსახლეობას, რომ გაფრთხილდნენ, დააკვირდნენ თავიან თავს, არ შეეშინდეთ, რა თქმა უნდა, რადგან ბევრი ადამიანი ჩვენ მსოფლიო ფსიქიკური ჯანმრთელობის ანგარიში წარმოადგენთ, ერთი თვის წინ პრეზენტაცია გქონდა, კონფერენცია გქონდა ჩვენი მეგობრის სახელობის, ნატალია ზაზაშვილის სახელობისა, წარმოადგენთ, ძალიან ბევრი ადამიანი თავს გაცილებით უკეთესად გრძნობს და სულაც არ გრძნობს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემებს. თუმცა, კოლეგებო, ისიც იცოდეთ, რომ შეიძლება თავს კარგად გრძნობდეთ, მაგრამ სიმპტომები ფსიქიკური ჯანმრთელობისა მაინც გქონდეთ. ასე რომ უნდა ვიპოვოთ ეს სიმპტომები და უნდა ჩავერიოთ ადრეულად, რათა თავიდან ავიშოროთ გართულებები. ეხლა აი ამ თეორიული მოდელის შემდეგ, თავდან ჯანა, მოგიყვებათ, რა ხდება ახალგაზრდულ ასაკში და შემდეგ რას გთავაზობთ? მადლობა. მადლობა ნინო. ალბათ დავიწყებ იქიდან, რომ იმს დასრულთა 3/4-ს, ვისაც ფსიქიკური ჯანმრთელობის დიაგნოზი აქვს, დასრულ ასაკში, ანუ 24 წლისევით, აშელობის ნიშნები 24 წლამდე ასაკში გამოუვლინდათ. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მონაცემია იმისთვის, რომ აი სწორედ ამ სქემის მიხედვით, ასე ვთქვათ, დასკვნები გავაკეთოთ, როდიდან უნდა დაიწყოს ზრუნვა. ეხლა სტუდენტური ასაკი ამ თვალსაზრისით, ეხლა იგივე სიტუაციაა, ეხლა რომ დასაწყისში რო გითხარით, რომ თქვენ უკეთ იცით შესაძლებელია, თქო და ახაც თქვენ უკეთ იცით დარწმუნებული ვარ, თუმცა მეც მახსოვს ჩემი სტუდენტობის ასაკიდან, მაგალითად ეხლა ფიქრობ, რომ მაშინ ვერ ხვდებოდი, მაგრამ შფოთვითი აშლილობა მქონდა სტუდენტურ ასაკში გარკვეულ პერიოდში და მერე ალაგდა თავისით. მაგრამ სტუდენტური ასაკი განსაკუთრებით მოწყვლადი ასაკია, იმიტომ რომ ახაც აბსოლუტურად დამოუკიდებლად COVID-ისგან ისედაც ძართული სტრესორთა კომპლექსური სისტემა მოქმედებს. ეხლა ესეთი ახალი იდენტობის კრიზისი გვაქვს, იმიტომ რომ სკოლის მოსწავლიდან გადადიხარ სტუდენტის როლში და ფსიქოლოგიაში ასე ითვლება, რომ როგორ დადებითიცულებას არ უნდა იყოს, ცვლილება მაინც კრიზისია და მოითხოვს ადაპტაციას და ანუ იდენტობის კრიზისის პერიოდია. თუ რაიონიდან ჩამოდის სტუდენტი, მაშინ ახალ საცხოვრებელ გარემოსთან, ახალ ხალხთან, ახალ დაწესებულებასთან, ძალიან ბევრ სიახლესთან შეგუება უწევს და ეს რას ეყოლა? დადებითი ცვლილებებია ხოლმე ძალიან ხშირად, მაგრამ სირთულეები ახლავს და ფსიქიკური ენერგია მიდის აი ამ ადაპტაციაზე. სწავლისა და სამსახურის შეთავსება არ არის იოლი. მაგალითად მე მყავს ხოლმე სტუდენტები, ეხლა უკვე ვეღარ ხედავ ამას, მაგრამ როდესაც პირისპირ ლექციებს ვატარებდი, უცებ უკანამოზე დავინახავდი, რომ ჩემს საყვარელ სტუდენტს ერთ-ერთს ჩამოეძინა. იმიტომ კი არა, რომ არ აინტერესებს, მაგრამ საშილად დაღლილი მოვიდა 8 საათზე ლექციაზე და 8-დან 10-მდე უნდა ასე ვთქვათ, ვეღარ უძლებდა ამას.
დრო საკმარისი სწავლისთვის თუ არ არის სამსახურიდან გამომდინარე. ეხა თუ მასალა რთულია, თუ მასალა დიდია, ესეც ასე ვთქვათ გარკვეულ სირთულეებთან არის დაკავშირებული, თუ ენობრივი პრობლემები აქვს, იმიტომ ეხა მაგალითად ინგლისურ ენოვანი სტუდენტები ზღვავს ილია უნიში და არ არის ეს მათი დედა ენა და ასე ვთქვათ ძალიან უჭირთ თამთოსა ესეც სუმეუბნებია რომ ძალიან მაღალი სტრესია ჩვენთვისო აი არა თუ გამოცდის სემინარის მომზადებაც კი და მე ასე ვთქვათ ურთიერთობების აწყობა ურთიერთობების პრობლემები და ალბათ ყველაზე საინტერესო პრობლემა რომანტიული ამ თვალსაზრისით არის სიყვარულის ტრავმა იმიტომ რომ რასაკვირველია სიყვარულთან დაკავშირებული ტრავმა მთელი სიცოცხლის მანძილზე შეიძლება მივიღოთ ხოლმე ისეთი რაღაცა არის ჩვენ კი არა ატარიელიც გადაარიაგებ და სხვადასხვა ასაკში ასე ვთქვათ უყართ ადამიანებს და სიყვარულს ასაკი არ ზღუდავს მაგრამ განსაკუთრებით ასე ვთქვათ სიყვარულის ასაკი არის ტუეტობის ასაკი და აი ამ სიყვარულის ტრავმის ცნება არ არის აღწერილი საერთაშორისო კლასიფიკაციაში დავადებების მაგრამ 2014 წელს ქალტონინო და მე ვატარებდით საქართველოში ფსიქიკური ჯანმრთელობის რეგიონულ ასე ვთქვათ ვორკშოპს და ჩამოვიყვანეთ დავპატიჟეთ ირანელი თაბრიზის უნივერსიტეტის პროფესორები და აღმოჩნდა რომ ისინი იკვლევდნენ რო კითხეთ თქვენი კვლევის თემა რა არის გითხრეს love trauma სიყვარულის ტრავმა და საშუალოდ დავინტერესდით ამის მერე დავიწყეთ ჩვენ კვლევა გავაკეთებინეთ სამაგისტრო ნაშრომი ასე ვთქვათ შევთავაზეთ ჩვენ სტუდენტს და დიდი ინტერესით გააკეთა რუსუდან ბარათაშვილმა და აღმოჩნდა რომ კი ჩვენცას პრობლემაა და ასე ვთქვათ სასიყვარულო იმედგაცრუება გასაკუთრებით სტუდენტობის პერიოდის ასე ვთქვათ პრობლემა არის და კოვიდის შემთხვევაში დისტანციური სწავლებაზე ალბათ მე არც უნდა გეუბნეოდეთ თქვენ უჩემოთიცით ყველა ის სირთულე რაც ახლავს ეხა სხვადასხვა კვლევები შეგვიძლია მოვიყვანოთ აი მაგალითად 19 ქვეყანაში ჩატარებული კვლევის მიხედვით სტუდენტთა 35% ცხოვრების განმავლობაში სუზოთა ერთი ფსიქიკური აშლობის გამოცდილება, დეპრესიული აშლობა ყველაზე გავრცელებულია 21% ცოტა მეტს აქვს, 18%-ზე მეც ბოლო 12 თვეში აქვს ეს აშლილობები და მეორე ადგილზე არის ფოთვითი აშლილობა, რაც არ არის გასაკვირი. სხვა სტატისტიკის მოყვანაც შეიძლება, მაგრამ ეხლა ალბათ აი დიდი ბრიტანეთის კვლევა არის, სადაც ასევე სტუდენტებში ამა თუ იმ ფსიქიკური აშლილობის გავრცელებას იკვლევდნენ და საინტერესოა, რომ პირველ წელს ნაკლებია 12% და 19% პირველ კურსელებში იყო გავრცელებული ფსიქიკური აშლილობები და აშლილობის კონდიციამდე მისული სიმპტომები, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ კითხვარებით არ ხდება რასაკვირველი დიაგნოზის თასმა და მეორე წელს 23%-სა და 1/10-ს ჰქონდა და აი მესამე წელს ოდნავ დაიკლო 18%-ზე და 6. ესეც საინტერესო დინამიკა არის. თავისთავად შეიძლება რომ მეორე წელს უფრო მეტი სტრესი კუმულირდა. ქალებში უფრო მაღალია ვიდრე კაცებში თითქმის ორჯერ. და მიუხედავად ამისა, რომ მაღალი იყო საკმაოდ ესეთ ფსიქიკური ჯანმრთელობის სიმპტომების გავრცელება, სარგებლობდა და სერვისიც 5% და ამიტომ ძალიან ასე ვთქვათ, დასავლეთში გავრცელებული პრაქტიკა არის სერვისების შექმნა თვითონ უნივერსიტეტების წიაღში და ქალთან ნინო და მე ალბათ წლების მანძილზე ძალიან გვინდოდა ეს გაგვეკეთებინა ილია სახელმწიფო უნივერსიტეტში, სადაც 2012 წელს მოვედით აქ სამუშაოდ, ხო ნინო, ხო არ ვცდები? და 2011 წელს შეიქმნა ფსიქიკური ჯანმრთელობის რესურს ცენტრი. 2011. 10 წელი, ესე იგი ჩვენი ასე ვთქვათ, ის არის იუბილე 10 წლის, რომ ილიასთან ვართ აფილირებულები და 2009 რაღაცას რო გეგმა, თავარია კონდეს მოთმინება და мотиваცია და აუცილებლად ასე ვთქვათ და თან კიდე ისეთ უნივერსიტეტში, რომელიც როგორც ილიაუნია, რომელიც ნამდვილად ზრუნვაზე ორიენტირებული კულტურა არის ორგანიზაციული ილიაუნიში. 2019 წელს ჩვენს იდეას მოესხა ფრთები და დაფუძნდა ფსიქიკური ფსიქოლოგიური კონსულტირება
კვლევების ცენტრი, მაგრამ მანამდე აი ოქსფორდის უნივერსიტეტის ხო, ჩვენ ვეფუძნებოდით კარდიფის უნივერსიტეტის მაგალითს და რაღაც რამდენიმე ძალიან ისეთი სოლიდური უნივერსიტეტის გამოცდილება შევისწავლეთ ამ თვალსაზრისით და აი ოქსფორდის უნივერსიტეტში საკონსულტაციო სერვისი ყოველწლიურად ემსახურება 3000 სტუდენტს, რა სტუდენტების 12%-ია, ანუ უფრო მაღალია ვიდრე საერთაშორისოდ და უმრავლესობა სტუდენტებისა 1-დან 3 სესიას იღებს და ესე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ რომ კონსულტირება არ გულისმოს სიღრმით თერაპიას რომელიც 3 წელი უნდა იარო როგორც თქვა ფსიქოანალიზ თუ გადიხარ შესაძლებელია ერთმა სესიამ მოგცეს ძალიან სერიოზული ბიძგი რომ რაღაცა შეცვალო შენ ცხოვრებაში გააცნობიერო თუნდა ჩენი სიმპტომები და ეხლა ვენინო და ამავე დროს თვით საკუთარ თავს უკეთ დაეხმარო ხო ნინა ხო მინდა ჰარვარდის ეს უნივერსიტეტი რა ვიცი მიყვარს და ჰარვარდის უნივერსიტეტის მაგალითიც გითხრათ მაგალითად ჰარვარდში როდესაც იქნეს რომ სტუდენტთა მომართვიანობა ნაკლები იყო კონსულტანტები დადგნენ ჰარვარდის ეზო ძალიან დიდია დადგნენ იმ ადგილებში საკუთარ ადგილებში სადაც სტუდენტები იკრიბებიან ან აუცილებლად გაივლიან და აი იქ ადგილზე სტავაზობენ როგორ თქვა აი ფეხზე მდგომ ქუჩაში კონსულტირებას. ანუ საკონსულტაციო სერვისი გავიდა და სტუდენტების თავშეყრის ადგილას მივიდა. იმიტომ რომ იციან ჩვენმა უნივერსიტეტებმა რა მნიშვნელოვანია სტუდენტების კარგი სწავლისთვის და კეთილდღეობისთვის მათი კარგი ფსიქიკური ჯანმრთელობა. ეთილი, იმიტომ თუ არ არის ასე თქვათ ამ შემთხვევაში შესაძლებლობა დახმარების მიღების, ეს აისახება სწავლაზე, შეიძლება აისახოს სწავლის დატოვებაზე და ცხოვრების ხარისზე აუცილებლად. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა და თან ეხლა ვოცნებობთ შემდეგ ასე თქვათ საფეხურზე, რომ საუნივერსიტეტო კლინიკა შეიძლება ერთ დღესაც ფსიქიკური ჯანმრთელობის გაკეთდეს, ხო, ილია სახელმწიფო უნივერსიტეტში რატომაც არა. ფსიქოლოგიური კონსულტირების ცენტრი აბრავიატურა ინგლისურად არის ISPCC. დაარსდა 2019 წლის მარტში, მუშაობენ ძალიან ასე ვთქვათ კვალიფიციური 4 სპეციალისტი. თქვენ მათთან გეკნებათ შესაძლებლობა, რომ შემდგომ სემინარებზე გაიაროთ მათთან სტრესის მართვის ვებინარები იქნება. აი მე მგონი ამ კვირაშიც დაგეგმილი არის თუ არ ვსდები 2. ანუ გაეცნობით პირადად ჩვენ კონსულტანტებს 3-4-დან 4-ვე არის ძალიან კარგი სპეციალისტი. ფსიქიკური ჯანმრთელობის კურსდამთავრებული, სამაგისტრო პროგრამის კურსდამთავრებულები არიან. ცენტს ყავს 2 სუპერვიზორი გარეშე, იმიტომ რომ სუპერვიზორი, რომელიც ხარისხის უზრუნველყოფაზე მუშაობს და სხვადასხვა ასე ვთქვათ, კონფიდენციალობის და ანონიმურობის სრული დაცვით რთულ შემთხვევების გარჩევა ხდება იმისთვის, რომ საუკეთესო კონსულტირების კურსი შერჩეული იქნას. აი გარედან უნდა იყოს ასე ვთქვათ და ყავს ძალიან კვალიფიციური 2 სუპერვიზორი. ქართველი ფსიქიატრი ერთი და მეორე ფსიქოლოგი და 2 ხელმძღვანელი ქალთო ნინო და მე. დისტანციურ მომსახურებაზე გადავედით 2020 წლიდან და ალბათ ხო უნდა ესეც ითქვას, რომ გვაქვს მოცდის რიგი, ანუ იმდენად მაღალია მოთხოვნა, რომ გარკვეული პერიოდი იქნება 1 კვირა, 2 კვირა, ზოგჯერ ზოგიერთ შემთხვევაში 1 თვეც, შესაძლებელია რომ სტუდენტს მოწიოს 20 თუ ეს არ არის მწვავე, ასე ვთქვათ, გადაუდებელი მდგომარეობა, მაგრამ თუ მწვავე და გადაუდებელი მდგომარეობაა გარკვეული რისკებით, მაშინ ჩვენი კონსულტირების ცენტრის თარგლებში თუ არ შეესაბამება ჩვენ მანდატს, მაშინ ხდება გადამისამართება ისეთ სერვისში, სადაც მოემსახურებიან უფრო ხანგრძლივად და უფრო ასე ვთქვათ სიღრმითად. რა შემთხვევაში ასე ვთქვათ უნდა მოგმართონ სტუდენტებმა? თუ ეს ისეთი მნიშვნელოვანი დისტრესი აქვს, დისტრესი ეს არის ნეგატიური სტრესი, როცა ისეთ სტრესი მაქვს, რომელსაც გამოყვარ წონასწორობი და იმდენად რომ ცხოვრების ხარისხი მიქვეითება, თუ აქვს შფოთვა, უგუნებობა, ძილის დარღვევები, ურთიერთობის პრობლემები და ასე
ასე შემდეგ. აი ეს ყველაფერი ისეთი სიმპტომებია, რაც ასე ვთქვათ, ისეთი მდგომარეობებია, რაც შეიძლება იყოს მიზეზი მომართვის. Და საკონტაქტო, ასე ვთქვათ, ელფოსტის მისამართს გაჩვენებთ აი აქ არის ძირში ჩვენი სლაიდის და აი ამ მისამართზე რომ დაეკონტაქტოთ, ან მონახეთ Facebook-ზე ISPCC, სტუდენტთა ფსიქოკონსულტირების სერვისი და Facebook-იდანაც Messenger-ის საშუალებით შეგიძლიათ მიმართოთ და ასე ვთქვათ, თუ იმ მომენტში არის ადგილი თავისუფალი, გადაუდებლად მოხდება შეხვედრის ჩანიშვნა და თუ გადატვირთულები არიან ჩვენი თანამშრომლები, მაშინ ასე ვთქვათ, მოლოდინის სიაში დაგაყენებთ. მოლოდინის სია სავსებით ნორმალური მოვლენა ყველა ასე ვთქვათ, დასავლეთის ფსიქიკურ ჯანმრთელობის დაწესებულებაში ეს მიღებული პრაქტიკა არის, ისე რომ არაფერი დრამატული ამაში არ არის. მეგობრებო, ალბათ აი ეს მინდოდა, ხო ნინო, რა ხორმინდა? ხო, მინდოდა ის მეთქვა, რომ ცოტა ხნის წინ დაახლოებით ვენახევრის წინ 100 ადამიანი ყავდა მოცდის რიგში, რაც საკმაოდ დიდია, დიდი ტვირთი იყო და ასე რომ თუ ეხლა ვინმე ჩაეწერება, არ გაგიკვირდეთ, რომ თქვა შეიძლება ორი კვირა, სამი კვირაც კი მოგიწიოთ ლოდინი. თუ ესეთი ჩაულებრივი, ვთქვათ, რა ვიცი, ჩაულებრივი პრობლემებია, ხო? აი ეს ატიპური და ვთქვათ, სუბსინდრომული. ხო, მადლობა.